არ ვიცი ეს გადაცემა რამდენად შედგება, რადგან მარტო მიწევს გადაცემის წაყვანა. ალბათ იცით და თვალყურს ადევნებდით, ძალიან მიჭირს საუბარი, ვერ ვსაუბრობ. ჩვენს თორებს სამწუხაროდ ჩემი საუკეთესო მეგობარი, ჩემი თანაწამყვანი გიორგი ნაზღაიძე დაიჭირეს. არ ვიცი ეს გადაცემა რამდენად შედგება და რამდენად ხალისიანი იქნება, მაგრამ ცხოვრება გრძელდება, ეს გადაცემა იმდენად გიყვართ, რომ შევეცდები, რომ მხოლოდ მე თქვენს ცხოვრებაში შემოვიტანო პოზიტივი გიორგის გარეშე და შევძლო, რომ ისევ ისეთი მხიარული იყოს, როგორც აქამდე იყო. მიუხედავად იმისა, რომ მე და გიორგი ნაზღაიძე ერთმანეთს ძალიან ვავსებდით, ვფიქრობ, რომ მარტოც ძალიან მარტივად შევძლებ. და გიორგი ყოველთვის გახსოვდეს, რომ ჩვენ არასდროს არ დაგვავიწყდები, ძალიან ხშირად მოვალ შენთან, ჩვენ გუნდთან ერთად პერედაჩებზე და ყოველთვის მოგიტან ჩვენი სპონსორების მიერ გაკეთებულ საჩუქრებს, ტკბილეულობას, სანდომი არ მოგაკლდება, ყოველთვის ვიქნებით თქვენთან. შენ. დაიგე, დაიწირე. საწყალო, დამიჭირე. რა მალე გამოგიშვე. რა მალე გამოგიშვეს. ჩემო თამაზ, მე თუ დამიჭერენ, დამიჭერენ შენ ჩემთან ერთად წამოხვალ. იმიტომ რომ იქიდან მაინც ერთად უნდა გავალხაროთ ისე ყოველთვის მაინტერესებდა, არის იმის საშუალება, რომ აი ციხიდან გავიდეთ ლაივში. გადაცემები, რა საინტერესო გაგიხარდა ხო რომ მარტო იჯექი, კარგი იყო ხო? ცოტა ვინერვიულე, მაგრამ მერე მომეშვა. ხო, მოგეშვა, თავს რომ გაგიტეხავ, მერე მოგეშვება, აგერ ნახავ შენ.